ახსენდება ბავშვობაში ერთი ისტორია, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა იქონია ჩემზე პიროვნულად. მახსოვს, რომ დედიკო და მამიკო იყვნენ მხატვარი მოქანდაკეები, მოქანდაკე მხატვრები, ესე ერქვათ. მხატვარ მოქანდაკეები. Да, ну, მოგეხსენებათ რა სიტუაცია იყო მაშინ, ვიღაცა ერთი იყო სათავეში, რომელიც ან აძლევდა შანს ვინმეს რაღაცა შეკვეთის აღების, ან არაძლევდა შანს, აი ძალიან გავს დღევანდელ სიტუაციას, რომ აი რაღაცნაირად ისე ხდება, რომ ვერ მიხვდები რატო მღერი შენ, ან რატო ცეკვავ შენ, ან რატო დგავენ შენ ქანდაკებას, რატო არის შენი გამოფენა და სხვისი არა. Ну, моглец, ხვდებით ალბათ, რასაც ვამბობ და ერთ მშვენიერ დღეს мамას გაუმართლა და აიღო დიდი ჰონორარი. 300 მანეთი. და ამ 300 მანეთს ველოდებით მთელი თვე სამი ქალიშვილი, ოჯახი, დიდი ოჯახი. Ну, 4 ქალი ველოდებით ამ 300 ლარს ხვდები. 300 მანეთს უბრალოდ. 300 ლარი ახლა ბევრად ნაკლებია ვიდრე მაშინდელი 300 მანეთი, ეს სერიოზული თანხა იყო პროფესორების ხელფასი, ესე ერქვა 300 მანეთს. მართლა არ ვღადაო. პროფესორებს ჰქონდათ ესეთი ხელფასი. და мама მოდის სახში წიგნით. სალვადორ დალის წიგნი უყიდია 300 მანეთად. და დიდი ბედნიერებით, დიდი აღბრთოვანებით, დიდი აი აღკინებით, აი ესე როგორც ტორტი ესე შემოაქვს სახში ეს წიგნი მამას და მოხდა ამბავი სახში. დედა ჩემმა იქ მოაწყო ამბავი. ჩვენ უყურებთ, ვერ ხვდებით რატო ხდება კამათი. Ну, деда ჩემი ყოფითი პრობლემებით, ჩამონათვალით, ზით, რო აი ეს ინგლისური ი მათემატიკა ისეკვა, ცურვა, ну, მილიონი რამ. და мама მოდის წიგნით. არასოდეს არ დამავიწყდება. და ეს წიგნი მთელი ცხოვრება ჩემთვის არის უზარმაზარი წიგნი იყო სასწაული ხარისხი სადიშოა არც ვიცი და თითო ფურცლის თვარიელებას ვანდომებდი ერთ ღამეს ალბათ იმიტომ რომ სალვადორ დალის რომ უყურებ ხვდები რომ სიბტყე არ არსებობს რომ არც აღქმაში არც ფერწერაში არც რეალობაში არც ცხოვრებაში საერთოდ არ არსებობს სიფრთხე. მყარი არაფერი არ არსებობს. იქ ხედავ ზღვა გადაფურცლა ბავშვმა თუ გახსენდებათ ეგ ნახატი და ქვემოთ ძაღლს მშვიდად ძინავს. იქ ხედავ გაქვავებული ხელი, კვერცხი და კვერცხიდან გვირილა ამოხეთქილი. ამ დროს ცოტა რაკურსით რო შეხედო სხვა რაკურსით, იგივე ნახაც, რადიკალურად სხვა ნახაც დაინახა. ანუ სალვადორ დალის ჰქონდა 3D აზროვნება, 3D ხედვით და ეს მე მაშინვე ბავშვობაში мамаჩემმა აი ამ წიგნის სახში მოტანით დამანახა, სიტყვა არ უთქვამს, არც ის უთქვამს რა თვარიელე. ეს ერთი თვე გავიდა და მეორე თვე ისე 300 მანეთის მოლოდინში მთელი ოჯახი რომ რაღაცას რაღაცა მოგვლიჯოთ და რაღაცას რაღაცა მივაწებოთ და გადავირჩინოთ შემდეგ თვემდე თავი და мама მოდის უზარმაზარი წიგნით ბორხესის ბოსხი აი ამას საერთოდ შოკში ჩამაგდო აი ბოსხი რო დავათვარიელე და იმ ასაკში 12 წლის ვიყავი ალბათ. ძალიან თვალნათლივ დავინახე რა იყო სანამ ადამი და ევა შეცოდავდნენ. რა არის აწმყო და წარსული
და დავინახე რა არის ჯოჯოხეთი და დავინახე რა არის სამოთხე. აი ეს ყველაფერი დავინახე მისი დათვარიელებით და ამდენი საუკუნე გავიდა და არაფერი არ შეცვლილა, ადამიანი არ შეცვლილა. 12-ს. ეხლა ვარ 50-ის და მაშინ მივხვდი, რომ ადამიანი ერთი ცოდვების წრეზე დადის. დანიაზეთ მამასთვის რატოა მნიშვნელოვანი ეს? მაშინ ამ დაჭირვების ფონზე ხოლო წიგნები შეძენან. როგორ გადაურჩა იმ ჩხუბდას კანონს? აბა. ჩემის აზრით უმნიშვნელოვანესი და მესამე წიგნიც, მესამე თვეც უნდა მოგიყვეთ. მაია პლისეცკას წიგნი. ფოტოები, შავთეთრი, უზარმაზარი წიგნი. ეს სამივე წიგნი ჩემდას აქვს ახლა სახში და კარგი გამახსენოთ, უნდა მივიდე და წამოვიყო. არაფერი. მხოლოდ მისი დამსახურებაა, რომ მე დღემდე მოცეკვავება. იმიტომ რომ ის რაც მაშინ დავინახე, ეს მომაკვდავი გედის ზურგით გამოსრიალება კულისიდან კულისში და ის სირბილე ხელების და ის პლასტიკა, მივხვდი რომ სხვა ყველაფერი ზედმეტი ადამიანისთვის თუ ეს შეგიძლია. აი ეს თუ შეგიძლია დანარჩენი ზედმეტია. და მომინდა რომ შემძლებოდა და დღემდე მაგაზე მუშაობ. აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. სწორ მომენტში სწორი მიმართულების მიცემა, არა დაძალებით, არა ჩიჩინით, არამედ აი რაღაცნაირი ესეთი ფორმით, რომ ეს ძვირფასია. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შვილო ჩემთვის და მამა იყო ჩემთვის კუმირი საერთოდ და ახან მამისთვის ესეთი ძვირფასი იყო, რომ ჩვენ უსაჭმელოდ დაგტოვა. შერ მწყურვალები. მივხვდი, რომ აქ სხვა კვებაზეა ლაპარაკი, სხვა საკვებზეა ლაპარაკი და აი ამ საკვების ძიებასაც მასწავლა აი ამ საქციელით მამა. ეს იყო უსაინტერესო ეს ისტორია. და ბევრი სხვა. ბევრი სხვა. მადლობა თქვენ. Thank you.